როცა გავიცანი სად ვარ, ზუსტი სად ვარ, ძლიერი და რა შემიძლია კეთილი. მაქვს მოტივაცია და ძალიან ბევრი კითხვა მაქვს საკუთარ თავთან. გავიცანი ლიდერობის ახალ სტილებს, უკვე ჩემს თავსაც დავუწყე კითხვების დასმა, რომ მე რომელი სტილის ვარ, ან რომელი მინდა რომ ვიყო. დიდი მადლობა პროფესიონალ გუნდს, რომელმაც აი დღე ესე გაგვილამაზა, ძალიან დიდი გამოცდილება გაგვიზიარა, რასაც მომავალში ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ. ჩემთვის იყო ძალიან შემოცნებითი და მაქსიმალურად ამომწურავი. ძალიან საინტერესო იყო ნამდვილად. მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირადად მე, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ბევრი რაღაცა მიმაქვს და ბევრ კითხვას დავუსვამ ალბათ საკუთარ თავს და ვფიქრობ, ბევრ რაღაცას გადავიტან პრაქტიკაში. მივიღე უდიდესი ცოდნა, უდიდესი რაღაც სიახლეები, რომელსაც აუცილებლად სამომავლოდ გამოვიყენებ და ზუსტად ვიცი, რომ თუნდაც ჩემს კარიერაში და თუნდაც ჩემს გუნდთან ერთად ეს ჩემთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. დადებითი ემოციებით დამუხტულები მივდივართ და ანუ აი როგორც ტრენინგის დასაწყისში აღვნიშნე, გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ გავაგრძელებთ ურთიერთობას აუცილებლად.